Ես ამსვეს კიდე, აი, უშინწი ჩამოვედი და დღეს კიდე 13 საათი ვიღავი რუთა. ვინც კი არ მეშინია, მე სხვას კი არ აღვიდა, აკეთებ პროცესს რა არის. ძალიან მიგეთ პური ჩამიშვეთ რა. გადაგლილი ვარ ახლა და. იგივე დასულებო. თუნება. იგენაცვალე, როგორც გაგიხარდეს ისე, მაგრამ როიწოდე, მეტი არ ჩადის იმაში. დანარჩენი შეგადაწყვეტ.